საჯარო სკოლის პედაგოგს კორონავირუსი დაუდასტურდა. COVID-19-ის ახალი შემთხვევებია ლაგოდეხშიც. როგორია ეპით ვითარება რეგიონში? კურორტი ახტალა სეზონის წინ. მომსახურება შედის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში სამკურნალო ტალახით მკურნალობა. ეს გამოიყენება ვანების ან აპლიკაციის სახით. ქართული ღვინის ექსპორტი გაიზარდა. სტრატეგიული ბაზრების მიმართულებით შენარჩუნებულია დადებითი ტენდენცია და ასევე ნელ-ნელა კვლავ იზრდება ექსპორტი ჩინეთის მიმართულებით. საღამომშვიდობისა, ეთერშია ტელეკომპანია გურჯაანის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. ახალ ამბებს თამარ გორხელაშვილი გაგაცნობთ. დღესასწაულთა დღესასწაული მართლმადიდებლური სამყარო ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომისთვის ემზადება. მორწმუნეები სპეციალურად ამ დღისთვის ხორბალს თესენ, წითელ პარასკევს კი კვერცხებს ღებავენ და პასკებს აცხობენ. საიდან იღებს სათავეს ეს ტრადიცია და რა დატვირთვა აქვს? გიორგი ბაღანაშვილის სიუჟეტი. ვნების შვიდეულის ბოლო დღეს კვირას მართლმადიდებლები ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომას იზეიმებენ. უდიდეს საუფლო დღესასწაულს მორწმუნეები წითლად შეღებილი კვერცხებითა და სპეციალურად ამ დღისთვის გამომცხვარი ტკბილი პასკებით შეეგებებიან. ეს ტრადიცია ოდითგან მოდის, თუმცა ვერ მა არიცის, რა დატვირთვას ატარებს იგი. წითელი კვერცხის ისტორია მაცხოვრის მიმდევარ მარიამ მაგდალინელს უკავშირდება. გადმოცემის თანახმად, წმინდანი რომში ჩავიდა მოსახლეობისთვის იესოს აღდგომის სახარებლად. თავდაპირველად იგი რომის იმპერატორს წარუდგინეს, რომელმაც ცხვენად კვერცხ მიართვა და ქრისტეს აღდგომა ახარა. იმპერატორმა კი მიუგო, რომ ამას მხოლოდ მას შემდეგ დაიჯერებდა, თუ მის მიერ მიტანილი კვერცხი წითლად შეიხებებოდა. სიტყვების დამთავრებამდე კი იმპერატორი უდიდესი სასწაულის მომსწრე გახდა. კვერცხი სიცოცხლის სიმბოლოა. აღდგომის უფრაზე მნიშვნელოვანი დატვირთვა აქვს პასკასაც, რომელსაც მორწმუნეები აღდგომის წინა დღესაც ხობენ იესო ქრისტეს აღდგომის რწმენის ნიშნად. კეისარი ეუბნება, რომ მე იმდენად არ ვჯერაო ეგაო, რასაც ჩვენ მეუბნებიო, როგორცო ეს კვერცხი არ გაწითლდებაო და მერე კვერცხი წითლდება. და იქიდან იღებს და ეს აღდგომის ესეთი სიმბოლიკა არის, ეს მარადიულობის სიმბოლოა კვერცხი. როდესაც დიდი მსახურება იქნება, აღდგომის მსახურება, ჩვენ ვეძახით არტოს, რომელიც მერე იჭრება და მრევლში მორწმუნე ხალხში რიგდება. პურიც ესეთი დატვირთვა აქვს რა, პური ჩვენი არსობისა და საჭიროება და იკურთხება ის პური და როგორც მე სიწმინდე მიაქვს მორწმუნეებს სახში და მთელი წლის განმავლობაში ამ პურს ესე ანაწილებენ და როგორც სიწმინდეს ისე ღებულობენ. წესისამებრ კვერცხი წითლად პარასკევს მზის ჩასვლამდე უნდა შეიღებოს. გურჯაანში გამოკითხული რესპონდენტების უმრავლესობა ამბობს, რომ მამაპაპის ტრადიციას აგრძელებს. კვერცხს წითლად პარასკევს შეღებავენ, პასკასაც სახლში გამოაცხობენ და აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს ასე იზეიმებენ. ჩვენ ხო ვიცით, რომ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული მოდის. კვერცხი ასოცირდება აღდგომასთან, წითელი კვერცხი და პასკაც. ამიტომ საჭიროა ყველა ოჯახში უნდა იყოს, ქრისტიანულ ოჯახში. არა, ამჯერად ვერ ვაცხობ, იმიტომ რომ ვერა ვარ კარგად, არ შემიძლია შევიძინე პასკა. კვერცხს როდის ღებავთ ხოლმე? კვერცხს ღებავთ რამდენიმე ცას შვილიშვილებისთვის პარასკევს, ისე დანარჩენს კვირას. ტრადიციულად არის რო პასკა და ეს აღდგომის დღეს უნდა გამოცხეს კიდე წითელ პარასკევს კვერცხი უნდა შეიღებოს. უბრალოდ წინაპრებიდან გადმოცემულია. კვერცხებსაც ვღებავ. პასკას ჩვენთვის ძალიან დიდი დატვირთვა აქვს, ძალიან რელიგიურია, ძალიან წმინდაა და ვცდილობთ, რომ ყველამ შეძლებისდაგვარად პასკას გამოვაცხოთ და კვერცხებით შევღებოთ. ღმერთი უნდა გვფარავდეს, უნდა შეგვიწიოს, უნდა გვწამდეს ღმერთის, უნდა ვიცხოვრობთ სუფთა წმინდა სულით. ხუთშაბათს ვაცხობ ხოლმე, პარასკევს ვღებავ კვერცხებს და თან ეკლესიაში დავდივარ. აი, ქრისტეს სისხლთან არის შედარებული წითელი კვერცხი და პასკაც. წითელი კვერცხი ალბათ აღდგომასთან და ქრისტეს ამაღლებასთან ამაღლდა და ჩვენთვის რო ეწამა, იმიტომ სისხლთან, რა ქრისტეს სისხლთან ეს ამგონია. ქრისტეს აღდგომიდან მეორე დღეს მართლმადიდებელი ეკლესია მიცვალებულებს იხსენებს. COVID პანდემიის გამო მეორე წელია სასაფლაოზე გასვლა აკრძალულია. სამების ტაძრის წინამძღვარი მამა ილია ამბობს, რომ მიცვალებულების მოხსენება ლოცვებში შეიძლება და სასაფლაოზე წასვლა აუცილებელი არ არის. იგი მრევლს წესების დაცვისკენ მოუწოდებს. კვერცხი ხო იკურთხება, არა, და ეს პასკაც იკურთხება, ხო? ეს ხო პური იკურთხება და ეს სიწმინდეა და ძაღლი რომ მიდის და ამას ჭამს,
არასწორია. გაჭირებულს მისცენ, გაჭირებულს დაეხმარონ თავის მიცვალებულის სახელზე. ეს უფრო მოწყალება შეთვლებად, ეს უფრო კარგი საქმე იქნება და პირიქით, კაცო. ეს უფრო ღვთისთვისაც კარგი სათნო არის ეს. კვერცხისა და პასკის გარდა მორწმუნეები აღდგომამდე რამდენიმე დღით ადრე ჯეჯილსაც თესავენ. გადმოცემის თანახმად იგი ახალი სიცოცხლის დაწყების სიმბოლოა, რომელიც ქრისტემ კაცობრიობას თავისი აღდგომით მიანიჭა. Medikosis rcheva marxvis shemdeg sakvebi produktebis miqebis shesakheb. Gastroenterologis ganmartebit cheulebru qvebaze gadasla organizmistvis ertgvari stressia. Amitom traditsiul ratsions tanda tanobit unda davubrundet. სასურველია, რომ ეს ადამიანები, ვინც 7 კვირის განმავლობაში მხოლოდ ერთფეროვან მცენარეული საკვებით იკვებება, ცხოველურ საკვებზე გადავიდეს ნელ-ნელა. მცირე რაოდენობით უნდა მიიღოს ხორცი, რძის პროდუქტები, კვერცხი, თევზეული. ეტაპობრივად უნდა შეაჩვიოს ორგანიზმი ამ საკვების მიღებას. ისე როგორც ნებისმიერი ადამიანისთვის წილადობრივი კვება, ბალანსირებული კვება აუცილებელია, ჩვეულებრივი ამ ადამიანებისთვისაც დღის განმავლობაში 4 ჯერადაც უნდა მიიღოს მინიმუმ საკვები, უნდა იყოს მცირე რაოდენობით ცხოველური ცილა და ცხიმი ამ საკვებში და შემდეგ ნელ-ნელა გაზარდოს დღის რაციონში ცხოველური საკვები. ეს განსაკუთრებით შეეხება იმ ადამიანებს, ვისაც ისედაც აქვს უჭნაწლავის პრობლემა. იმდენად, რამდენადაც ერთფაშად მიღებული ცხოველური საკვები მათთვის შეიძლება დისკომფორტის მიზეზი გახდეს. კალაგურჯანის მეორე საჯარო სკოლის პედაგოგს კორონავირუსი დაუდასტურდა. დირექტორის ინფორმაციით მას კონტაქტი არ ჰქონია მოსწავლეებთან, რის გამოც სკოლა ჩვეულ რეჟიმში განაგრძობს სასწავლო პროცესს. 27 აპრილის მონაცემებით გურჯანის მუნიციპალიტეტში კორონავირუსის 7 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. რაც შეეხება ლაგოდეხში არსებულ ეპიდემიოლოგიურ ვითარებას, ჯანდაცვის სამსახურის ხელმძღვანელის ნონო ნუზაძის ინფორმაციით მუნიციპალიტეტში კიდევ 10 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. არქიმედეს კლინიკის დირექტორის განმარტებით კი სტაციონარში 45 კოვიდ ინფიცირებული მკურნალობს, აქედან 13 მძიმე პაციენტია. სულკახეთში COVID-19 48 მოქალაქეს დაუდასტურდა. კურორტი ახტალა სეზონს 17 მაისს გახსნის. დამსვენებლებს სანატორიუმი სიახლეებით ხვდება. სარემონტო სამუშაოები ჩაუტარდა საცხოვრებელ კორპუსსა და სააბაზანო განყოფილებას. კურორტის დირექტორის ინფორმაციით 40-მდე ჯავშანი უკვე მიღებული აქვს, ერთდროულად კი დაახლოებით 70 ადამიანის დასვენებაა შესაძლებელი. მისი განცხადებით ყველა პირობა იქნება დაცული კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის. მისივე განმარტებით წელს მომსახურების ფასი გაზრდა და 100-ის ნაცვლად ერთი დღე 110 ლარი გახდა. ფასების გაზრდისას მაქსიმალურად გავითვალისწინეთ პაციენტების პირობები, ფინანსური მდგომარეობა, იმიტომ რომ ჩვენთან ძირითადად მოდიან ხანდაზმული ადამიანები, ვისაც აწუხებს ძვალსახსართა სისტემის დაავადებები, ნაკლებად სოციალურად დაცულები და ამიტომ მინიმალური მიზერულად ხდება ამ ფასების გაზრდა. მომსახურეობაში შედის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში სამკურნალო ტალახით მკურნალობა, ეს გამოიყენება ვანების ან აპლიკაციის სახით, ასევე არის ვაგინალური და რექტალური ტამპონები ტალახით, არის სამკურნალო ფიზკულტურა და მასაჟი, ფიზიოთერაპიული მკურნალობა და მათ შორის ფიზიოთერაპიულ მკურნალობაში წარმატებით ჩართული გვაქვს ელექტროტალახით მკურნალობა ელექტროფორეზის აპარატით. პანდემიის მიუხედავად ქართული ღვინის ექსპორტი გაიზარდა. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ბოლო 4 თვეში საქართველოდან მსოფლიოს 52 ქვეყანაში 19 მილიონი ბოთლი ღვინო გავიდა. მათი ღირებულება კი 44 მილიონ ამერიკულ დოლარს აღწევს. ექსპორტი გაზრდილია სტრატეგიულ ბაზრებზე: ჩინეთში, ლიეტუვაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ესტონეთსა და ასე შემდეგ. ღვინო მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში 205 კომპანიამ გაიტანა. აღსანიშნავია, რომ გარდა ქართული ღვინისა, 2021 წლის პირველ კვარტალში საქართველოდან ექსპორტირებულია 7.400.000 ბოთლი ბრენდი და 111.000 ბოთლი ჭაჭა. ქართული ღვინის ექსპორტი ნელ-ნელა იბრუნებს პოზიციებს. პირველი კვარტლის შედეგებით ჩვენ რაოდენობის მხრივ ექსპორტი მზარდი გვაქვს. განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ სტრატეგიული ბაზრების მიმართულებით შენარჩუნებულია დადებითი ტენდენცია და ასევე ნელ-ნელა კვლავ იზრდება ექსპორტი ჩინეთის მიმართულებით, თუმცა აღსანიშნავია, რომ საკმაოდ დიდია კვლავ ზეწოლა ფასზე და ის შემოსავალი, რაც ღვინოს მოაქვეყნისთვის,
სამწუხაროდ ჯერჯერობით კვლავ მცირდება. საქართველოს ლეგენდარულ მსახიობს კახი კავსაძეს ემშვიდობება. იგი ავადმყოფობის შედეგად 86 წლის ასაკში გარდაიცვალა. მსახიობს საბურთალო სასაფლაოზე მეუღლის ბელა მირიანაშვილის გვერდით დაკრძალავენ. კახი კავსაძე 1959 წლიდან რუსთაველის სახელობის აკადემიურ თეატრის მსახიობი იყო. კინოდებიუტი კი 1950-იან წლებში შედგა და 60-ზე მეტ მხატვრულ, დოკუმენტურ, მოკლე და სრულმეტრაჟიან ფილმში მიიღო მონაწილეობა. კახი კავსაძეს მიღებული აქვს უამრავი ჯილდო, პრემია და პრიზი. იგი იყო სახალხო არტისტი, კოტე მარჯანიშვილისა და შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო პრემიის ლაურეატი. ჩვენ დავტოვა თემა ეპოქა, რომელსაც აერთიანებდა მსახიობი კახი კავსაძე, მას ძალიან ბევრი რეგალიები აქვს და უბრალოდ არ ჩამოვთვლი. და სრულიად საკმარისად მეჩვენება მისთვის, რომ ის იყო ნამდვილი დიდი პროფესიონალი საკუთარი საქმის, პატრიოტი თავისი ქვეყნის და ხალხის, ნამდვილი ფენომენი, რომელმაც შექმნა ქართული თეატრისა და კინოს ეპოქა თავის მეგობრებთან და კოლეგებთან ერთად და მის მაგალითზე არაერთი შესანიშნავი თაობა გაიზარდა. მე მქონდა ბედნიერება, რომ მოვსწრებოდი მის საუკეთესო შემოქმედებით პერიოდს და სტუდენტობის დროს ის ფუფუნებაც არსებობდა, რომ ჩვენ გვევლო ბატონ რობერტ სტურუას რეპეტიციებზე თეატრმცოდნეობის ფაკულტეტის სტუდენტებს და ისეთი შემთხვევაც კი ყოფილა, რომ ძალიან გვიან დამთავრებულა რეპეტიცია და ბატონ კახის თავის თავზე აუღია ახალგაზრდების შინ დარიგება მანქანით და ჩვენ ვიყავით ძალიან ამაყები, ძალიან მორიდებულები და გვქონდა ყველას თანაბარი განცდა იმისა, რომ ჩვენ ვეხებით ნამდვილ ისტორიას ქართული თეატრისა, ქართული კინოს ნამდვილ ლეგენდას. კახი კავსაძესთან ერთად რაღაცა დიდი ეპოქა დამთავრდა. იმიტომ რომ რაღაცა ერთ თაობას წარმოადგენდნენ. გიუბერიკაშვილი ცოტა ადრე წავიდა და თითქოს დამთავრდა რაღაცა. ძალიან დიდი და ნამდვილი დამთავრდა. ის რო იყვნენ დიდი მსახიობები და წარმატებული თავის პროფესიაში, ეს ერთი მხარეა და პიროვნულად როცა პიროვნულათაც სანიმუშო ადამიანი და ხალხის დიდი სიყვარული ჰქონდათ, ეს არის. ნამდვილი სახალხო არტისტები იყვნენ, თორე ბევრი მსახიობია ნიჭიერი და ზოგს ისეთი ცნობადობა არ აქვს. მაგათ მთელი საქართველო იცნობდა ყველა ოჯახი თითქოს და თანაც ისეთები იყვნენ, თითქოს ოჯახის წევრები იყვნენ. ძალიან დამწყდა გული, იმიტომ რომ ისე მიყვარდნენ, როგორც ჩემი ახლობელი ადამიანები.